Մովեսանովիչ, չեմ ու դուր պասով տել եմ աղորև լուվով, բաղծել եմ չեմ սաղ դորոգադաց եմ աս, չեմ ու ապխազետ, թու ենի ծամգվանի դա հավտորի մումմա վարացխելի է։ Թղեց չեն ձարենց հայնտերեցուն ստումարի պաս, ապխազետելի, ոմիս մոնածել է, պատոնով չեմ ու, ձալեն Եվրի սակմեպիս գամգետելի պատոնի թեմուր շենգելի է։ Թեմուր շենգելի է գախալտ էկոնոմիկուր մեծինապատա դոկտորի, պրոպեսորի, թվիլիցի սախմիցպո ունիվերսիտետիս միմարդուլևի սերթերթի կաթեդրից խեմդուղանելի, Da, aghiere buni mesteri, robor sacartul și așa de bici parbleps care. Și un drept să păzăți bici sau vreun de vila parake. Unde aici trătrom, să iei tot a păzăți tema, eșarii să mă uturavi, a păzăți tema ce trei drepturi, sac mă ut ca acti ure bulia da memiu eșal me biemas, îmi dobrom, mă găsesc nevoie de drept politicului situație, îmi s-o plăcește că avea nițuleva. Dăm situație și tavit tavat schadea abxazeti da sacartorul sa getrist gaz. Nu așa globalul masштаб și șeil de baim de nadari, poți mă gândi ce dar tu ne poți vorba tundas globalul masштаб și sacartorul sa getrist trebuie de sinandule și martaz de gaz. Atunci mă temurma cam ușor ați igni, dar zero procesorat abxazeti se economic sa getrist. Zilele sa interesul nașurmi. Հատոնում թե մում, մոգես համեպիս դիդի մալովա չյն ստուբիասի մոգձներպիսատույս, դա ձալյան սա ինտերեսով թու շելով ագիտխարետ, թուն դա դկենի ապխազե թուրի մողված ավիս շեսախե, դա մերը իմ ծիգզեմիս Միվեսանմեպի տկենցմապուրեպելս, միվեսանմեպի ստրորյած ակարտելոս, դա մեն դա պելլաս մի ուլոցով դանդեգի շոբա ախալի ձելի։ Դիդի մանդուվա։ Իմետի այս իկնեպա դիդի գարդակներպիս ձելի, այս իկնեպա Սակարտելոս ձիրձուել կուտխերպտան տակավշիրեմիտ, իմ կուտխերպտան ունոսարջույն ոգումիրեմբուլ տերիտորիևս ոբյեկտուրան ունձոդերծ։ Մեմ իտա գիտխրատվոմ տելի, չեմի, շեգնեմուլի, ծխորևա, արես տակավշիրեմուլի Սակարտելոս իստորիս արձերդ հետավզէ արգոպիլա այսետիրան, ռոմ մասոբրիվատ, ռոմ էլ մեմ տերս, այխարոս կարտուլի մոսախլեովա, դա արմիեց ես մաս իրմիս շեսածվելովա։ Շահաբասմա գաղագետան մեջիրո� Մե մինդա գիտխրատի մի շեսախ է բրոնք սակմոտ կարգատ վիցնով ապխազեց, ապխազեցիս պրոբլեմատիկաս, իմիտորով էս մարդո իստորիոգրապի է, էկոնոմիկա, կուլտուրարար իս չերտույս, ես արս հեյալորի ծխորեմա, Սատաց իմ պերիոդևշի սիցոցխլեջ կեպտա, բատում չեմ իղո ուամրավի սաղկետեսո կանցխովիս մատարեպելի ադամիանի, դա իղո տարուս կոլորիտի, դա իղո
თავისი გარკვეული სიტულეებიც გასაგრძელებია. გადავდებულ ჩაგე კითხებით რომ აი როგორ გყავთ თქვენ როგორ გყავთ წარმოდგენელი მაშინდელი აფხაზეთის ეკონომიკური მდგომარეობა თქვენამ თქვენ წიგნში ამის შესახებ გყავთ გარკვეული ინფორმაცია და აი ამაზეც რომ ვესაუბროთ ჩვენს მაყურებელს. აფხაზეთი იყო და არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი კუთხე ეკონომიკური თვალსაზრისით. თქვენ იცით რომ აფხაზეთი აფხაზეთზე მოდიოდა ყოფილი საბჭოთა კავშირის ჩაის მრეწველობის დაახლოებით 94% საქართველოზე. საქართველოს ძირითადი რეგიონი მაინც იყო ჩაის წარმოების თვალსაზრისით და ჯარასთან ერთად გასაგრძელებელია აფხაზეთი. Მე მინდა აღნიშნო გარდა ამისა რომ აფხაზეთი წარმოადგენდა საკურორტო პოტენციალს, მას გააჩნდა ძალიან ძლიერი საკურორტო პოტენციალი და ეს საკურორტო პოტენციალი ძალიან ათვისებული იყო. თავისთავად ცხადია გარდა ამისა აფხაზეთში წარმოებოდა არამარტო სოფლის მეურნეობის პროდუქცია, არამედ წარმოებოდა ის რაც გარკვეულწილად მნიშვნელოვანია, მოიპოვებოდა თქვა ტყვარჩელის ქვანახშირი, ბზიფის ხეობის ზედა ნაწილში იყო ვერცხლის წყალი ბატონო და სხვა ძალიან სასარგებლო თერმულ წყლებთან ერთად გასაგრძელებელია იყო ესე იგი უამრავი ის ბუნებრივი სიკეთე, რომელთა ათვისება, ექსპლუატაცია დიდსარგებლოს აძლევდა უშუალოდ საქართველოს და უშუალოდ საქართველოს მოსახლეობას. საუბედუროდ მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. დღეისათვის აფხაზეთი ვერ იყენებს იმ პოტენციალს, რომელიც მას გააჩნია. ანუ ფაქტობრივად ამ პოტენციალის დიდი ნაწილი დაკარგულია როგორც უშუალოდ ამ ტერიტორიისთვის, ასევე საქართველოს ძალიან საქართველოსთვის, მაგრამ ამასთანავე ჩვენ არ უნდა გადავარდეთ რაღაცა ილუზიებში იმის თაობაზე, რომ აფხაზეთში ყველაფერი მიდის ნეგატიური კონტექსტით. ეს ასე არ არის და როდესაც ჩდება ესეთი მოლოდინი, რომ ყველაფერი პუნჩდება, ყველაფერი ცუდათა, თავისთავად ცხადია, ჩდება საპირისპირო ოპტიმისტური განწყობა, რომ ერთჩვენიერ დღეს ეს ამ კუთხის აფხაზური ნაწილი, იმიტომ რომ ქართული ნაწილიც ჯერჯერობით გარეს რაიმში შენარჩუნებულია, შემოტრიალდება ჩვენკენ აი ამ სიდუბჭირის პოზიტიური აღქმის კონტექსტში. ჩვენკენ შეუძლებელია, ეს არ არის მოსალოდნელი ამის მომენტზე. მე მინდა ბატონურმა ერთი რამე ვთქვა, რომ რაღაცა პერიოდების განმავლობაში, როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩვენ ძალიან ნაყოფიერად ვიმუშავეთ აფხაზეთის ეკონომიკის საკითხებზე. ფაქტობრივად ეს იყო საგრანტო პროექტი, რომელშიც მონაწილეობდნენ ჩვენი კათედრის წევრები, ძალიან ცნობილი მეცნიერები, გამოცდილებით მეცნიერებიც და საბოლოო ჯამში ეს პროექტი კონცენტრირებული სახით წარმოგვიდგენდა იმ ობიექტურ რეალობას, რომელიც ყალიბდება დღეს აფხაზეთში. ეს არის ძალიან რთული, კომპლექსური თემა, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ფაქტოლოგიური მასალა ძალიან მოგრძალებულია თვალსაზრისით, ძირითადად გამოიყენება ინტერნეტ რესურსები და მიუხედავად ამისა ჩამოყალიბდა ის სურათი, ობიექტური სურათი ჩემი თვალსაზრისით, რომელიც რეალურად არსებობს აფხაზეთში. ჩვენ და გასახარად მინდა ერთ კიდევ მნიშვნელოვან საკითხს შევეხო. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის აფხაზეთის კვლევის ცენტრი, მერვე კორპუსში ეს განთავსებული. მას ძალიან საინტერესო მეცნიერები ხელმძღვანელობენ და ამ კვლევით ცენტრში ფაქტობრივად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა გამოყო ტერიტორია, მისცა რესურსები იმ პრობლემატიკის შესასწავლად, რომელიც ეხება აფხაზეთის ისტორიოგრაფიას, ეკონომიკას, გეოგრაფიას, სოციალურ სფეროს და ასე შემდეგ და ძალიან პროდუქტიულად მუშაობენ ეს მეცნიერები და მე ვიცი რომ არის ბევრი საინტერესო ნაშრომი, რომელიც მათ მიერ უკანასკნელ პერიოდებში აფიშირებული იქნა, წარმოუდგა საზოგადოებას და ერთობ საინტერესოა საზოგადოებისათვის. რაც შეეხება ჩვენს მოგზაურებულ შრომას. ეს არის მონოგრაფია, მონოგრაფიული ხასიათის კვლევა, წმინდა მეცნიერული ხასიათის, ანუ თავისთავად ცხადია, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკა და პოლიტიკა დიდად არ არიან ერთმანეთთან დაშორებულები. პოლიტიკა ქმნის გარკვეულ ბაზის ეკონომიკური განვითარებისათვის, მაგრამ ძირითადი აქცენტები ამ ნაშრომში არის გადატანილი აფხაზეთზე და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა იმის თქმა, რომ
ეს ნაშრომი მოექცა გარკვეულწილად ქართული საზოგადოების ყურადღების ცენტრში და გარკვეული თვალსაზრისით ამაში დიდი როლი ითამაშა მედია ჰოლდინგმა, რომელსაც ხელმძღვანელობს ქალბატონი ქეთი ხოსიტაშვილი. ამ ნაშრომის ძირითადი ნაწილი დოკუმენტური ფილმის სახითაც იყო წარმოდგენილი, მოხდა მისი პრეზენტაცია საქართველოს საკრებულოს შენობის დიდ დარბაზში, სადაც მოწვეული იყო მთავრობის, კულტურის და სხვა სფეროების მოღვაწეები და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ფაქტოლოგიური მასალა კონცენტრირდა ამ დოკუმენტურ ფილმში. ფაქტობრივად ასახულია ის რეალობა, რა რეალობაში ცხოვრობს აფხაზი ხალხი და ის რეალობა, რა რეალობითაც შეხურებს მათ ქართველები. ეს რეალობა შეიძლება დღეისათვის იყოს ოპტიმისტური, იმიტომ რომ როგორც თქვენ ძანეთ, გლობალურ კონტექსტში, მსოფლიოში ყველაფერი იცვლება. საზოგადოდ რას გულისხმობ მე? მე გულისხმობ იმას, რომ რუსეთ-უკრაინის ომი დღეს გახდა გადამწყვეტი ფაქტორი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციის თვალსაზრისით. ანუ ამას ეს ამის თეორიული შანსი არსებობს, მაგრამ რამდენადაც ეს რეალური გახდება, ეს თქვენ რა გაზრდეთ ამის თქმის საშუალებას გადმოთემო? აღა გულუბრყვილობა იმაზე ფიქრი, რომ დღეს რეალურად მიდის ომი მხოლოდ უკრაინასა და რუსეთს შორის. თავისთავად ცხადია, უკრაინა ამ ომიდან გამარჯვებული ვერ გამოვიდოდა, მაგრამ უკრაინაზე დღეს კონცენტრირდა მთელი დასავლეთის სამყარო. დასავლეთის სამყარო, ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიები, ეს არის ომის წარმოების სრულიად ახალი სქემები და ეს არის უდიდესი კაპიტალი. აქედან გამომდინარე, უკრაინას რასაკვირველი აქვს რეალური შესაძლებლობა, რომ შეაჩეროს აგრესორი და თავის ტერიტორიაზე აღადგინოს ტერიტორიული მთლიანობა. ამას თავისთავად ცხადია, მოყვება ის პროცესები, რომელიც უნდა მოყვეს მთლიანად მსოფლიოში და მე გულისხმობ საერთაშორისო სამართლის ნორმების აღდგენას, თუმცა ეს არის ოპტიმისტური ჯვრედა ამ საკითხების მიმართ. გარდა ამისა, პესიმისტური ჯვრედაც არის, რომ შეიძლება წარმოიშვას ასეთივე გაყინული კონფლიქტები, როგორც არის საქართველოში, საზოგადოებრივ აბხაზეთის ტერიტორიაზე. აბხაზეთის ტერიტორიის დეოკუპაციის შესაძლებლობები დღეს რეალურად არ ჩანს, იმიტომ რომ იდეოლოგიური მანქანა რუსეთის არის ძლიერი, ის არის მომართული, ის იმართება კრემლის მიერ და კრემლს აქვს ამ იდეოლოგიური ზეწოლის ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ბერკეტი. მართლა გეთანხმებით ბატონო თემურ, მართლაც აქ მთავარი შემაკოლებელი ფაქტორი თავისთავად ცხადია, თვითონ ეს არის ის ოკუპირებული ტერიტორია, რომლის მცოცავი ანექსიის პროცესები უკვე გრძელდება და მიდის, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მართლაც რაღაცა გვირაბის ბოლოს შეიძლება პატარა შუქი ჩანდეს, მაგრამ ჯერჯერობით მართლაც გადაწყვეტილად არაფრარაფრის თქმა არ შეიძლება. მე სხვა კონტექსტში მინდა შეკითხვა დაგისვათ ბატონო თემურ. ახლა ეს ჩვენ ვიცით, ეს გლობალურ პროცესები რაც მიმდინარეობს, ამ გლობალურ პროცესებში საქართველოს როლი როგორ მიგაჩნია თქვენ, როგორ წარმოგიდგენთ, როგორც მაღალი რანგის ეკონომისტა გარკვეულწილად ამ პოლიტიკაში ჩახედულ ადამიანს, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს გლობალური პროცესები საქართველოში როგორ შეიძლება გავრცელდეს და რა შედეგზე შეიძლება აქ უბრალოდ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თეორიული გათვლა იყოს დაფუძნებული? საქართველო გეოპოლიტიკურად და გეოსტრატეგიულად მდებარეობს ძალიან საინტერესო რეგიონში. ფაქტობრივად აქ იკვეთება ყველა ის გზა და მაგისტრალი, რომელიც აერთიანებს ევროპასა და აზიას. აქედან გამომდინარე, კონიურული და რაციონალური ეკონომიკური მიდგომის კონტექსტში საქართველოსთვის დღეს არის უმნიშვნელოვანესი, რომ სრულად აითვისოს თავისი გეოპოლიტიკური მდგომარეობა და გარკვეულწილად დაამყაროს ბალანსი გეოსტრატეგიული თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო გეოგრაფიულ ადგილასაც ვართ, სადაც არის ფაქტობრივად ჩვენი ტრანსმოსაზღვრე ქვეყნები,
და თქვენ მოგეხსენებათ რომ ინტეგრაციული თვალსაზრისი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამეზობლო პოლიტიკას. Da, akidan gamomdinare, როგორც წესი, აი ეს ინტეგრაცია ქვეყნებს შორის, ჭიდრო ინტეგრაცია ხდება იმ შემთხვევაში, თუ ტრანსმოსაზღვრე ქვეყნები ქმნიან ერთიან ეკონომიკურ სივრცეს. Ასეთი ქვეყნები ჩვენთვის არის სომხეთი, ეს არის აზერბაიჯანი და ეს არის რუსეთი. Მოგეხსენებათ, რომ სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის არის საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა, რაც ჩვენზე პოზიტიურად ვერ აისახება და არც აისახება. Რუსეთ საქართველოს შორის გარკვეულწილად არსებობს ისეთი საკითხები, რომელიც ჯერჯერობით არ არის ბოლომდე გადაწყვეტილი და ამ კონტექსტიდან გამომდინარე საქართველო დღეს ეძებს იმ სივრცეს, სადაც მას კომფორტული, მნიშვნელოვანი და განვითარებადი ეკონომიკური სტატუსი ექნება. Ასეთი სივრცე დღეს ჩაწერილია საქართველოს კონსტიტუციაში. Სადაც ცალსახად არის მითითებული, რომ საქართველო მიუტვის ევროკავშირისაკენ. Ახლა ეს ძალიან საინტერესო ფორმულაა და რატომ არის საინტერესო ფორმულა? Იმიტომ რომ ჩვენ ევროპასთან ფაქტობრივად გეოგრაფიული საზღვარიც კი არ გვაჩნია. Მაგრამ ევროპას გააჩნია 340 მილიონიანი ბაზარი და ის პირობები, რომელიც ჩვენ დაგვიწესეს იმ უმნიშვნელოვანესი დოკუმენტით, რომელსაც ვია ასოცირების ხელშეკრულება. ასოცირების ხელშეკრულებით საქართველოს მიეცა ევროპასთან პრეფერენციული ვაჭრობის, სხვა სფეროებში ურთიერთობის შესაძლებლობა. თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. Საქართველოს რომა და თავისუფალი ვაჭრობის შესახებ დოკუმენტი არის ძირითადი დოკუმენტი ასოცირების ხელშეკრულების და აქედან გამომდინარე რაციონალური და გონივრული ეკონომიკური პოლიტიკის თვალსაზრისით საქართველომ უნდა გამოიყენოს ეს შესაძლებლობის ფანჯარა. Მე ვიტყოდი, რომ ეს შესაძლებლობის ფანჯარა კი არ არის, ეს არის შესაძლებლობების კარი. ეს კარი არის დღეს გაღებული და აქედან ჩვენ საერთოდ ევროპასთან ურთიერთობის საკითხები ისტორიულად მოდის. ეს დღეს არ წარმოშობილა. Გაიხსენეთ სულხან საბა ორბელიანის მოგზაურობა ევროპაში. Რატომ მიდიოდა საბაი? Იმიტომ რომ ეძებდა თავის თავშესაფარს, თავისი ქვეყნისათვის დაცვის მექანიზმს, პოლიტიკური დაცვის მექანიზმს. აი ამდენად ჩვენ ტრადიციულად მოვდგამს ეს ყველაფერი და თუ ისტორიულ წრეებში გამოვიხილავთ ჩვენ ამ საკითხებს, დავინახავთ ძალიან საინტერესო ეკონომიკურ განზომიერებას. 1921 წლამდე საქართველო ვითარდება ბიზნესი და ეკონომიკა ვითარდება იგივე ლოგიკით, რა ლოგიკითაც ის ვითარდება ევროპის ქვეყნებში. ანუ ესე იგი ისეთი ბიზნესმენები, როგორც იყო სარაჯიშვილები, ზუბალაშვილები, ხოშტარია, შესანიშნავი და ძალიან სერიოზული მეწარმე ქართველი, არა? აი ეს ადამიანები ქმნიდნენ იმ სფეროს, რომელიც ესე გარკვეულწილად შექმნიდა ბაზის საქართველოს ეკონომიკური აღორძინებისათვის. მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა. 1921 წელს მოხდა ქვეყანაში ძალიან სახია. Რა საკურველია, ეს ფაქტორია, აგრესია იყო, როდესაც და ყველაზე გულსატკენი ამ პროცესებში გახლავთ ის, რომ გარკვეულწილად ამ ესე იგი შემოჭრის თავში, ანუ ამ შემოჭრას საქართველოში მიუძღოდა ქართველი პიროვნება. Მაგრამ ძალიან საინტერესოა ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ამ მოვლენის ახსნა. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პიროვნებას მიაჩნდა, რომ ის კაი საქმეს აკეთებდა. Ანუ როგორც ბერიას და სტალინს მიაჩნდათ, რომ რუსეთს აძლიერებდნენ და სინამდვილეში დღეს ჩვენს ბუმერანგად დაგვიბრუნდა. ხომ ასე არა? თანხმები ბატონ ბორმა და სხვათაშორის ბევრმა არიცის ის, რომ ლავრენტი ბერია, რომელიც ნიჭიერი ადამიანი იყო უდაოდ, მაგრამ ნიჭს აქვს მენეჯერი იყო პირველად. Ნიჭს აქვს ორმხრივი თვისება, ის შეიძლება იყოს გამოყენებული კაცობრიობის სასარგებლოდ, მაგრამ შეიძლება იყოს კაცობრიობის საწინააღმდეგოდ. ლავრენტი ბერია დაიბადა და გაიზარდა აფხაზეთში, ის გახდა ესე იგი ძირძველი აფხაზეთელი, ასე ვთქვათ, და 31 წლის ასაკში ის იყო მაჭარის სოფელ მაჭარის კოლმეურნეობის თავმჯდომარე.
ეს იყო წარმოუდგენელი იმ პერიოდში. Ანუ 92 წელსში ცენტრალური კომიტეტი პირველი დივანი რო გახდა. Უფრო მაპატეთ, უფრო ადრეულ პერიოდზეა საუბარი. 31 კი არა, 26 წლის ასაკში. 26 წელსში უკვე ცენტრალური კომიტეტი დივანი იყო. Ანუ კიდე ნიჭიერი ადამიანი იყო, რასაკვირველია მას სხვადასხვა მისი მოღვაწეობის აღქმა ორ მხრივ კონტექსტში იკითხება. Кей, ახლა ჩვენ მაგ თემაზე ისტორიული მომენტებია, ბატონო თან. მოდი ახლა ისევ დავაბრუნდეთ ჩვენ აფხაზეთს. მე მინდა თქვენ გაგაცნოთ შემოძიებაცო დელემაყურებლებო, მე მაქვს დოკუმენტები, რომელიც ეხება ოკუპირებული აფხაზეთის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების პროგრამას 2022-2025 წლებში. Და ეს პროგრამა შემუშავებულია ეგრეთ წოდებული აფხაზეთის რესპუბლიკისა და რუსეთის ფედერაცია შორის თანამშრომლობისა და ურთიერთდახმარების მიზნით ჯერ კიდევ 2008 წელს გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე. Და უნდა გითხრათ, რომ აქ არის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგია და თუ როგორ უნდა განვითარდეს აფხაზეთის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა 2025 წლისათვის. Я хочу ჩვენამდე მერამ ამ დოკუმენტს ვიცნობ, ამ დოკუმენტის ასე ვთქვა ძირითადი პოსულატები ჩემთვის ცნობილია და მე მინდა რომ ბატონ თემურ ჯერ ვიტყვი მე იმას თუ რა ხდება ამ თვალსაზრისით და რა სიტუაციისნებენ ისინი და რა მდგომარეობაა დღეს აფხაზეთში ეკონომიკური თვალსაზრისით და მე ბუნებრივია თქვენი ანალიზი ძალიან საინტერესო იქნება ამ კუთხით. ეს პროგრამა განსაზღვრავს 2022-2025 წლებში როგორც გითხარით სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ძირითად ამოცანებსა და მიმართულებებს ისახავს მიზნად. Და უნდა აქ მოცემულია დღეს არსებული თვითმყოფობის ანალიზი და სხვათა შორის არც ისე ცუდი ანალიზი არის საქმე მოცემული დღევანდელ სიტუაციაში რაც ხდება და ის იმ ინდიკატორების შეფასებები არის კიდევ რა ინდიკატორებითაც დღეს აფხაზეთი არსებობს. თქვენ თვით რომ თოდი ისეთი მდგომარეობა არ არის აფხაზეთში და სხვათა შორის ჩვენ ამოცინათ მე გავიტანე უმაღლეს საბჭოს სესიაზე ეს საკითხი და აფხაზეთის დღევანდელი საბიუჯეტო მდგომარეობის შესახებ და უნდა გითხრათ რომ მართლაც ისე არ არის საქმე და მე ეს მიხარია პირადად როგორც პიროვნებას როგორც აფხაზეთის მკვიდრშვილს მე მიხარია რომ იქ მართლაც ისე არ არის თათა დაქცეულები არ არიან ასე ვთქვათ მაგრამ აი ეს რა სიტუაციებს ეს პროგრამა ეს არის რა ჩვენთვის ყველაზე უფრო მთავარი და უნდა გითხრათ რომ უმთავრეს მიმართულებად რა არის აქ დასახული ამ პროგრამაში ეს ეკონომიკის სტაბილიზაცია პირველ რიგში ბატონო ჩემო შემდეგ მრეწველობის სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის განვითარება ნუ ახლა თქვენ ეს ბანალური საკითხებია რომელზეც ალბათ საქართველოს ეკონომიკის განვითარების ასე ვთქვათ პერსპექტივები გადის მაგრამ შეიძლება აქ არის ეს საკითხები და ამას ერთობლივად ამუშავებენ ის რუსეთთან ერთად. Ну, ახლა მე ამ ბუნებრივი ამაზე მე დადებით კონტექსტი აქვს, იმიტომ რომ უნდა ამუშავდეს, ამუშავებს ამას რუსეთი, თუ თავის ინტერესები არ დებშინი და ახლა დუმის თავმჯდომარეც იყო ამასინა ჩამოსული, მოიხსენება თქვენ. აფხაზეთში თქვენ წარმოგიდგენთ ასე სიტუაცია დაძაბული მსოფლიო ასე დაძაბული სიტუაციაში ჩამოდის რუსეთ-უკრაინის ომი ჯინვარებს და ამ დროს დუმის თავმჯდომარე ჩამოდის აფხაზეთში და ცოტა შეიძლება ძალიან ისე რა მიზნით და რა მიზეზით ჩამოდის ეს არავინ არ იცის და ნუ რასე არის ახლა ჩვენ ხვდებით რა საგურელია რას ეხება ეს და მე დარწმუნებული ვარ რომ ესეც ერთ-ერთი საკითხი იქნება და ამ დროს საინტერესო რა არის რომ ძირითადად დაფინანსები წყარო საიდან მოხდამათ აფინანსები წყარო ძირითადად ადგილობრივი შემოსავლები მოიხსენებს აფხაზეთში აფხაზეთის ეკონომიკა მართლა ძლიერი იყო მე მახსოვს მაგალითად ერთი სოფელი აი ჩემი სოფელი იყო კოჩარა რომელიც ესე იგი სეზონის განმავლობაში 5000 ტონა ჩაის გრეფავდა თქვენ წარმოიდგინეთ ეს რამხელა შემოსავალი იყო და რამხელა კაპიტალი იყო არა და ახლა მთელი აფხაზეთის მასშტაბით ეს ციფრი თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა კოლოსალური მას აღწევდა და აფხაზეთში იყო ბევრი რაღაცები ნუ ახლა აფხაზეთის ეკონომიკას არ განვიხილავთ ამ შემთხვევაში მაგრამ ყოველ შემთხვევაში წარმოადგენთ ანუ ბაზა იმის რომ ეკონომიკა განვითარდეს აფხაზეთში არსებობდა და დღესაც არსებობს ეს პოტენციალი არსებობს ბევრი რამე დაანგრია მაგრამ ეს პოტენციალი მაინც შენარჩუნებულია ესე იგი და აქ რა არის აქ მთავარი ძირითადად წყარო ბიუჯეტის ასიგნებისათვის არის რუსეთის ფედერაციიდან გამოსაცემი თანხები რასაკვირველია და ასევე
კერძო პირების ინვესტიციების მობილიზება. Ეს ორი წყარო არსებობს ძირითადად და განსაკუთრებით მე მეაშველებენ ხოლმე ბანკის საბანკო კრედიტებს და მეუღერსებად აფხაზეთში რუსეთის ბანკები მუშაობენ. ოკუპირებული აფხაზეთის განვითარებაში მნიშვნელოვნად არის როგორც ხედავთ ჩვენ გარე ფაქტორებზე დამოკიდებული. Ახლა როდესაც ახლა რუსეთის ეკონომიკა ახლა ვერც იმას ვიტყვით რომ რუსეთის ეკონომიკა დაქცეულია. Ne vreți să vă uitați la Rusia, să vă uitați la Rusia, să vă uitați la sancțiile din perioada de ucraina, să vă uitați la Rusia, să vă uitați la situația ruală, să vă uitați la pactia. Aici, când am uitat, mă tot întreb, mergea mai interesant, dacă tu când ești mai interesant, să am de pacte, să mă uitați la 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 pacte, să mă uitați Dar ca abhazat, este forme, este gigamit, are bise economicuri, social-economicuri probleme. Ai tkveni, tvalta, hedvit. Ai ra perspectiva situației, ne da, ra se tkva da debit context și el, ba i tkveni ganu hiloda, se e tot actuala mas perspectiva sa e tot. Zaris, tan sa intereso, complexuri, dar tuli tema. Zogadat, როგორც ასეთი აფხაზეთის ბიუჯეტი დღეს არ არსებობს, იმიტომ რომ ეს მთლიანად არის დოტაციური და მთლიანად არის მიბმული რუსეთის ფედერაციას. Რუსეთის ფედერაცია დღეს აფხაზეთს განიხილავს როგორც ჩვეულებრივ რეგიონს, რაერთად როგორც კრასნოდარის მხარეს და აქედან გამომდინარე პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად რუსები მზად არიან. Დღევანდელ პირობებშიც კი, ომის პირობებშიც კი, ჩააქციონ ოპტიმალური კაპიტალი აფხაზეთის ეკონომიკაში, რომელიც მას არც განვითარების და არც ზედმეტად შეფერხების შესაძლებლობას აძლევს. Ანუ დღეს აფხაზები თვითონ უნდა ისუნთქოს უბრალოდ. Უნდა უბრალოდ რაღაცა დონეზე იყოს, რომ აი თუ ცუდად მოიქცევი, ჩვენ ამას შევწყვიტავთ. სხვა შორის, მათ 21 წელს შეაფერხეს ეს პროცესი და ამას მოყვა დიდი აჟიოტაჟი აფხაზეთის მთავრობაში, რომ აი რუსებმა ჩვენ მიგვატოვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რუსებმა ხელათვე შემხვედრი წინადადებები წამოუყენეს. Მათ იმ პერიოდიდან დაიწყო დისკუსია თემაზე, რომ აგარ კი მიუსერაში თვეან გადაცემული იყო რუსეთს საკუთრებაში. Საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს არის რაღაცა განგულწელად პოლიტიკური თამაში. Ვიდრე რუსებს არ ჭირდებათ არავითარი აფხაზების ნება იმისთვის, რომ ამ ტერიტორიის ნებისმიერი მონაკვეთი მიითვისო. Მაგრამ ქნიან რაღაც საკანონმდებლო ურთიერთობათა ილუზიას. Ამ კონტექსტში განხილული ეკონომიკა ბუნებრივია არ ფუნქციონირებს და ვერც ფუნქციონირებს ისე, როგორც საჭიროა ნორმალური აღწარმოებისათვის. Ამაზე საუბრობ არამე, არამედ ამაზე საუბრობენ აფხაზი ჩვენი კოლეგები. Მაგალითად, ზაურუს ჩალაშას ძალიან საინტერესო სტატიების მთელი, ესე იგი, კასკადი აქვს გამოქვეყნებული იმასთან დაკავშირებით, რომ აფხაზეთის ეკონომიკა არის არაპროდუქტიული. Ანუ ეგ გარკვეულწილად იცით, სასიამოვნოცაა რა თვალსაზრისით, რომ თვითონ აფხაზები ობიექტურად აკრიტიკებენ მათი ადგილობრივი ხელისუფლების საქმიანობას. Ეს ხელისუფლება არის ძლიერად კორუმპირებული სპათაშორის. Ისინი აღიარებენ იმას, რომ ეს არის კორუმპირებული ხელისუფლება და ეს ხელისუფლება მთლიანად გას მოსყიდვასა და კორუფციაზე ჩვეულებრივი კრემლის მეთოდოლოგიაზე. საზოგადოდ რას გულისხმობენ? Ისინი ნაწილია და ეს არის კრემლის პოლიტექნოლოგების ერთ-ერთი ასეთი უებარი საშუალება, რომ ზედაფენა მოისყიდე, ქვედაფენა იყოს ესე იგი გაჭირებაში და ის მაინც მორჩილა დარჩება. ეს სამისამაც ხადი არის, ეს იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობ დიდა მაგარ ახლაც ვიმეორე ბატონო თემურ რომ აფხაზეთს საერთოდ რუსეთს უნდა რა შეიძლება მეტად გააკოტროს აფხაზეთს. Გაკოტრებული აფხაზეთი, დაბეჭდებული აფხაზეთი, აფხაზეთი უფრო ადვილად ხელჩასაგდები იქნება. სხვა თუ არაფერი მე არ ვიცი დღეს, როდესაც მან რაც უკრაინაში გააკეთა და იმ 4 რეგიონში ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი რომ მოიწვია და არ არსებული რეფერენდუმი, რომელიც არავისთან არ იყო შეთანხმებული და ავტომატეს ქვეშო ხალხს ხმა მიაცემინა და თითქოს და მათ უნდათ რუსეთის ფედერაციასთან ყოფნა. Ну ახლა ასეთ შემთხვევაში ნებისმიერ შეუძლია თქვა რეფერენდუმი მოიწვიონ აფხაზეთში და იქ ვინც ხოვრობს, ის ხალხი
automatizat, că ești acolo, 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 s-a interesat momentele de analiză, iar să găsesc câte bolide este. Dar s-a interesat ciprebia, dar mi-am ciprebit că văzând că un telema problem, tăvii stavat s-a interesat. De fapt, o chelie sublimis, ma tăvii antisată siguri, așteptat trebuie bicați, dar și da produsii măcelubam, trei ani și da produsii măcelubam, respectiv tăvori pe teriumiaris. Cărnișul regiunii s-a sătuat sitlerii zgamuhatului, ori ați ascultat și adgina lari svalut aze gada panirii, tu când am venit, miliard ora s-a rămânat de milioane lari. E hrăit, patara cipri arare, s-a rămânat trei ani și da producte. Șemdeg, ami șemdeg, o țara procente tu pro da bali, o vidre, ori ați ascultat să smacene brețul, ori ați ascultat să provocate să smacene brețul, ca ați stat mat. Nu așa, rasa grolia, așa, eschola peri, așa, tu scădeam, credeam, tu mi-se structura, am trei ani și de-a produs structura, mă cine a zis, a surat mi-e greptrom, dacă zilita na mișul a nazis, va trebui să armă agenda, romli sunt trei ani și de-a produs și cu edretiți, ele are zvon, mă zdaie tip teli, da, e timea de procent, im șene globa za modi, torme, da, cu timea de procent, e zim șene globa, sunt ca o să se întoarcă. Sacmă o dise, turism se mutis, o să fie medită schramiate de procente, mregelul va se mutis, am terit să miate de procente, soplis mi vrnul va se sami procente, dar ca și gamul va se sami terzar va miate de procente. Deci, ce e tu, am asta, am analizat, dar ce e gamis analizi, cu au și n-am mis masale vida, am asta, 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 progresul situației metrele, zasagurele, umișnă lua progresul. Magram poșim toace, se regresă mai țarat, aragop sacme. Tu care o picot, ai amonace bis ponze, amonace bis ponze. Abhazat este economica martla, aurgine bizazet gaz tu, ce se produce, moce ne biti, mșui dobici elemente, iar omeriți, șeleva, cenși. Ragața gatbogli, iluzie, bis, ce s-a acționat de pot să mă opigrebuli. S-a acționat și gatbogli, rom, economica rom, i funcționira, dar realul s-a acționat cu arima tos, imitual s-a zis, romis, zardi, potențiali scone ipos, auzile pe via, intendenție, bis, gatbogli, s-a neba, romel, s-a deba, s-a ugadat, s-a priu economica s-a de business. Aha, globalizarea este contextul, creșterea sa, autarchiul, amitare, visarabitare, ce s-a zis, globe, via, gacine. Este tiram, dres, arase, bos, dres, aris, fam, soprios, economicul, cesric, ghida, dres, aris, soprios, fam, politicul, cesric. Acidea, gaun din are, abhazeti, rogor, sacartelus, regiuni, dres, aunucita, u agresat, zimim, glumareuvași. Ratul s-a zis, resursul, potențiale, arase, bos. Ადამიანური პოტენციალი არსებობს, ამავდროულად ის რაც დაკავშირებულია მიწა, შრომა და კაპიტალთან, თავისთავად ცხადია, არ შეიძლება გაერთიანდეს ამ რეგიონში, იმასთან დაკავშირებით, რომ აფხაზეთს აქვს მხოლოდ ერთი ეკონომიკური შესაძლებლობა, ინტეგრაციული, მჭიდრო ინტეგრაციული კავშირი, რომელსაც გააჩნია პოლიტიკური კონტექსტი, დაამყაროს რუსეთის ფედერაციასთან. Სხვაზე არა. Აქედან გამომდინარე, აფხაზების თავარი პოლიტიკურ ეკონომიკური შეცდომა მდგომარეობს იმაში, რომ ისინი დღევანდელ საქართველოს აღიქვამენ როგორც მხოლოდ პოლიტიკურ ტრაქტ. Ну, თქვენ გასაგრძელებელი შემე გამათებით, როგორც ყველა ნორმალური, ასე ვთქვათ, მეცნიერი და მეტყვით, რომ ну, მათ სხვა გამოსავალი არ აქვთ. Სინამდვილეში რეალურად დღეს საქართველოდან მათ არავითარ საფრთხე არ ემუქრებათ. Ეს იცია. Ას ესეც ძალიან კარგად იცია. Mașina Rusia s-a cumerat, vei herhteba, cartuli, biznesi, s-a făcut cu elicit, biznesi, ertenaze sau gros. Amenazoria pulizena, capitalizena. Rato vei herhteba, se da, asetim stelobe, bisfata șoris, iuco, da, pozitivul i-am scobe, bis, abhazul s-a zăbat, bis, garbo, nacel și asebul, da, rude sați, abhazetis, s-a cumerat, s-a interesat, da, odiozuri, figurebi,
გამოთქვამდნენ მოსაზრებას, რომ ჩვენ საქართველოსთან იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რადგან ჩვენ საუბრობდით რეგიონული ინტეგრაციის თვალსაზრისით, საქართველოსთან ჭირდება ურთიერთკავშირი ეკონომიკური თვალსაზრისით. ანუ დღეს ესეთი კავშირი ჩრდილოვანი ეკონომიკის ასპექტში განიხილება. Aga aralegalul economic este maștabil, abhazet și realul a dat lui Aralis, magram ar să fost prognosticul limonat, se mai bine, omis Mihelițas, este da mangrevele fenomeni, uar copii ze gaule nas actes economicul gamitare. Poate și trebuie să mati mama ruset și ce se este Aralis. Rasa curelia. Corupția în Dangria. Rasa curelia. Anu, a câte a gaun din are, și mi-aș vrea ce în tamama da un nișnot timișe sahe, rom, ის პოლიტიკური წნეხი. Ანუ ფაქტობრივად რუსებმა აქ შექმნა თავისი გეტო. Არის რაღაცა პატარა ხალხი, პატარა ერი, სადღაც შესანიშნავი ლანდშაფტი და შესანიშნავი ტერიტორია და შესანიშნავი კლიმატური გარემოება. Да. Სადღაც 50,000 აფხაზი, რომლებიც თამაშობენ სახელმწიფოებრიობანას, ბატონო, და სახელმწიფოს არც ერთი ატრიბუტი არ რეალურად არ არსებობს. სახელმწიფოს ატრიბუტები ეკონომიკურ თვალსაზრისით, ბატონო, თქვენ კარგად მოგესწრებათ, ეს არის საკუთარი ვალუტა, საკუთარი ტერიტორია, საკუთარი ჯარი, საკუთარი ერთიანი ფსიქოლოგიური წყობა, საგარეო პოლიტიკა, საკუთარი რა საკურელია? არაფერი ამ დაგვარი აქ არ არსებობს რეალურად. ისინი მიბმული არიან რუსულ რუბლზე, რუსეთის ცენტრალურ ბანკზე, მონეტარული სისტემა მთლიანად კონტროლდება იქიდან, რაც შეეხება მათ საკურორტო ინდუსტრიას და აფხაზებს გააჩნდა დიდი მოლოდინი, რომ რუსები აქ ჩააქცევდნენ დიდ ინვესტიციებს. ეს ამუგუნდებოდა როგორც საბჭოთა კავშირის პერიოდში, რუსებს ამხელა ინვესტიციები არ აღმოაჩნდათ. Ეს რუსეთი, ეს ძალიან დიდი ტერიტორია. მაშინ იარაღი წარმოებაზე უნდა შეეწყვიტა, იარაღი წარმოება უნდა შეეწყვიტა და ამ დროს ხო ხედავთ არავინ უკრაინაში რას აკეთებს. უკვე 20-25 დღეს უგანდელ რაკეტებს ეცეს თურმე უკვე უკრაინას. ეგ ერთობა ისე ამოწურვადია, ხო? აბსოლუტურად, აბსოლუტურად ეთანხმებით. ყველა რესურსი არის აღწარმოებადი და ამოწურვადია. მაგრამ აქ თავი ისე რომ კონცენტრირდეთ ჩვენ აფხაზეთზე, თავი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ აფხაზებს დღეს რეალურად ხელისუფლებაც კი არ აკავთ. Ახლა ყველა გონიერი არსება შემეგამათება და მეტყვის, რომ როგორ პრეზიდენტი ყავთ იქ ისა თავის თავზებად და რეალური სწორად გაუსვით ხაზე. რეალური არ არის. ეს არის ეს ქიმერა, ბატონო. ეს არის რუსული ნამესნიკი, რომელიც არის შეგზავნილი ამ ტერიტორიაზე და ფაქტობრივად ის როგორც წესი რუსეთის სპეცსამსახურები იმ ორი პიროვნების ასე ვთქვათ, ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ აქ ვახსენებთ, არა, ძალიან ეფექტიანად მუშაობენ ამ მცირე და სუსტ ეკონომიკებში. აქედან გამომდინარე, დღეს აფხაზური ელიტის დიდი ნაწილი არის მოსხიდული. ეს ხომ ძალიან მარტივია. გააღარი ვერი, ესე იგი, დააქციე ეკონომიკა და მერე იმ ხალხს, ვისაც ხელწიფება ზეგავლენის მოხდა. რაღაცას გადაუგდებ, პატარა ძვალს თუ გადაუგდებ, ის მაინც შემთხვევაზე წამოვა. იმიტომ რომ მას სხვა გზა არ აქვს, მათ არ გააჩნიათ, იმიტომ რომ სხვათაშორის ქართველების ესე იგი ტრის ხატის შექმნის პროცესში ეს რომ ლომიძინი რუსეთის არის, არა? და ამ ხალხსაც გონიათ, ახლა აფხაზებსაც გონიათ, რომ აი ქართველები, ქართველები მათი მტრები არიან, ჩვენ თურმე მათი გაწყვეტა გვინდო და თურმე ის ჩვენ ძათავართ, რომ შევიდეთ ისევ იარაღით, ისევ სწორედ შევიდეთ და გავანადგუროთ ეს აფხაზიერი. Ну, ახლა აფხაზიერი თქვენ ძალიან სწორად ზანით 50-60000-იც არ არის დღეს დარჩენილი და დეპოპულაცია არის ამ შემთხვევაში, მცირდება და მცირდება. აფხაზეთში კი არა, რუსეთში დეპოპულაცია 1,000,000 ადამიანი მცირდება ყოველწლიურად რუსეთის მოსახლეობა და ახლა აფხაზეთის გაზდაზე მოსახლეობის ასე ვთქვათ, მათთვის სასათურე პირობების შექმნაზე რუსეთი მე მგონი ნაკლებად ფიქრობ. მე საინტერესო მასალაც გამაჩნია ბატონო თემუ, აი ესე იგი ძირითადად რაზე არის მათ რა პროდუქტებს აწარმოებენ ისინი და რა გაქვთ ექსპორტზე. ხო ესეც ხო საინტერესოა, იმიტომ რომ ასე თუ ისე ახლა რაოდენობაზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ რაოდენობა ძალიან ცოტა იქნება, თავითაც ხადია და ეს არის მათ გაქვთ ესე იგი ღვინო, გააჩნიათ ეს აბსნი და რაღაცები, ლიხნი და რაღაცა უგნები გააჩნიათ, სხვათაშორის ეს ღვინო არ არის ურიგო, ნუ არის ჩვეულებრივი, ვიცადე, მართლაც შეიძლება საექსპორტო პროდუქტად ამის გამოყენება.
ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ აფხაზები და აფხაზეთი დავებრუნოთ. დავებრუნოთ რითიცი და დავებრუნოთ უპირველეს ყოვლისა ნდობის ფაქტორი აღმაღოთ და მეორე ეკონომიკურად დავებრუნოთ, ეკონომიკურად დავაინტერესოთ, რომ ჩვენ უფრო უკეთესად ვიცხოვროთ და ჩვენი პირობები და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა აღორძინოთ, რომ ამ აღორძინებული ქვეყნის ეკონომიკის, ასე ვთქვა, თანაზიარი გახდნენ აფხაზები და ის მათმა უკვე მოიხედონ ჩვენსკენ. Dedi mălu, patru temuri, romese mălu, va interesa sau brisate, dar mă picrob rom, tveni mulți oameni de alian solicico, hiribulicico, sau saurie, ai ies informații pe cavada, ești în interma problemei, smau, plebi dar se bine. Dedi mălu, mălu.